Mă var David Rusia, 16 წლის გამომგონებელი. Ჩემთვის ინჟინერია არის ძალიან საინტერესო მიმართულება, რადგანაც ზუსტად ძიებაში და ახლის შექმნაში მე ვფიქრობ მე ვპოულობ თავისუფლებას. ბავშვობიდანვე ვიყავი გატაცებული ტექნოლოგიებით და ზუსტადაც მე-7 კლასში გადავწყვიტე, რომ მიმეღო მონაწილეობა ასეთ კლუბში, რომლის სახელია STEMI. STEMI არის აბრევიატურა, რომელიც ნიშნავს მათემატიკა, ტექნოლოგია, ინჟინერია და მეცნიერებას და მათი ერთობლიობა გვაძლევს ჩვენ იმის უნარს, რომ ჩვენ განვითარდეთ როგორც ტექნოლოგიურად და არა მარტო თეორიულად. ტექნოპარკი იძლევა უნიკალურ საშუალებას იმისთვის, რომ ჩვენი იდეები რეალობად ვაქციოთ და ზუსტადაც ეს სივრცე, რომელსაც თქვენ ხედავთ, არის უნიკალური იმით, რომ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ყველანაირი რამ, რაც ჩვენ გვინდა. ჩვენი მოწყობილობის აწყობის დროს გამოვიყენეთ ტექნოპარკის სივრცე, რამაც ჩვენ დაგვეხმარა იმაში, რომ ბოლოს და ბოლოს გავაკეთებინათ ჩვენი მოწყობილობის არა ფინალური, არამედ მესამე ვერსია. STEMI-ს მეშვეობით 2021 წელს ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა მკვლევართა და გამომგონებელთა ლეონარდო და ვინჩის კონკურსში, სადაც ერთ წლის განმავლობაში ჩვენ მუშაობდით ჩვენი პროექტის როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ მხარეზე. Მოგესალმებით, რომ იმ დროისთვის ჩვენი კონკურსი ტარდებოდა ონლაინ რეჟიმში, სადაც ჩვენ ზუსტად გავიცანით ერთმანეთი თანაგუნდელები, კერძოდ კი საბა ხაბურზანია, მე და ჩვენი მენტორი უდაკი ლასონია და დავით სანგულაშვილი. ჩვენ მივიღეთ პირველი ადგილი, გავიტანით ჩვენი მოწყობილობა, რომლის სახელწოდება არის თერმოიწყლები, რომელიც გულისხმობს ალტერნატიული ენერგიების მიღების ერთ-ერთ საშუალებას. Მოგესალმებით, რომ საქართველოში არსებობს 350-მდე მეტი თერმოიწყლის საბადო, რომლის უმეტესობა სამწუხაროდ ფუჭად იხარჯება და არანაირად არ გამოიყენება. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ გამოგვეყენებინა ეს საქართველოს უდიდესი და ძვირფასი რესურსი იმისათვის, რომ მიიღო ელექტროენერგია და ზუსტადაც ეს არის ჩვენი მოწყობილობის მთავარი არსი. Სულ ჩვენ გვაქვს შექმნილი ჩვენი მოწყობილობის 3 ვერსია. Ჩვენი მეორე ვერსია ჩვენ გავიტანეთ კვლევართა და გამომგონებელთა კონკურსში, სადაც ჩვენ რეალურად გავტესტეთ ჩვენი მოწყობილობა. ჩვენი მოწყობილობის გამოცდისთვის ჩვენ მიმყოფებოდით სენაკში, სოფელ მოქალაქეში, სადაც რეალურად გამოცადეთ ჩვენი მოწყობილობა არსებულ თერმოუწყლებზე და მივიღეთ ის განკუთვნილი რაოდენობის ელექტროენერგია, რომლის შედეგადაც ჩვენ შევძელით ამუშავება, ანუ ჩვენი ბორბალის და ასევე ნატურის ანთებაც შევძელით. Გვეცდები, რომ თეორიულად აგიხსნათ ჩვენი მოწყობილობის პრინციპი. Როგორც ხედავთ, ერთ მილში გადის ცხელი წყალი, ხოლო მეორე მილში გადის ცივი წყალი. Და ზუსტადად ამ ორ მილს შორის არის განთავსებული ეს პელტიერის ელემენტი, რომელსაც ჩვენ შემდგომ ჩვენი ტემპერატურათა სენსორით უზომავთ, რათა ჩვენ გქონდეს დეტალური აღრიცხვიანობა, თუ რამდენი ტემპერატურისაა ჩვენი ორივე წყალი, როგორც ცივი, ასევე ცხელი, და მათი პოტენციალთა სხვაობა გვაძლევს ჩვენ ელექტროენერგიას, რის შემდგომაც ჩვენ შეგვიძლია ამომუშავოთ როგორც ეს ბორბალი და ასევე ავანთოთ ჩვენი მოწყობილობა. Ჩვენი მოწყობილობის ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ ჩვენ შევქმნათ ჩვენი ქსელი, სადაც ჩვენ მივაწოდოთ ჩვენივე გენერირებულ ელექტროენერგიას, როგორც საქართველოს მოსახლეობას, ანუ ახლო მოსახლეობას და ასევე ახლო საწარმოებს, რადგანაც ვფიქრობთ, რომ რადგანაც საწარმოებს უფრო მაღალი ტარიფები აქვთ, კერძოდ კი უფრო ძვირად უჯდებათ ელექტროენერგია, ფიქრობთ, რომ შეუმცირდებათ მათი ხარჯები. ჩვენი მთავარი მიზანი იყო ის, რომ შეგვექმნა განახლებადი ენერგიის ერთ-ერთი წყარო, რომელიც იქნებოდა ეკოლოგიურად სუფთა და არ დააზიანებდა გარემოს და ასევე მოსახლეობას. ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც საქართველოს, ასევე თუნდაც მსოფლიოსთვის და აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენ მოწყობილობას გამოხმაურება მოყვა არა მხოლოდ საქართველოშიც, არამედ უცხოეთშიც და რაც უფრო მეტ სტიმულს და მოტივაციას გვაძლევს იმისა, რომ ჩვენ გავაგრძელოს ეს საქმიანობა და მივყვეთ ბოლომდე, არ დავნებდეთ. მკვლევართა და გამომგონებელთა კონკურსის შედეგად მოპოვებული გვაქვს დაფინანსება, კერძოდ კი ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში, სადაც ზუსტადაც გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას.